Ժուրնալիստ Էկա Էցատაძეს საზოგადოება მალე ახალ ამპლუაში იხილავს. Ქურთის მუნიციპალიტეტში ის უკვე თანასწორ უფლებიანობის მიმართულებით იმუშავებს. აღნიშნულ თანამდებობაზე ის დავით ნარმანიას უწყების რეკომენდაციით დაინიშნა. Შეგვიძლია მეტი გავაკეთოთ იმ ხალხისთვის, ვისაც ჩვენი მხრიდან დახმარება სჭირდება. Კონკრეტულად ეს მიმართულება ამ მრჩეველი გენდერის საკითხებში მომცემს იმის საშუალებას, რომ ჩემი სათქმელი თქვა ხმამაღლა არა როგორც ჟურნალისტმა, არამედ როგორც მრჩეველმა და მაქსიმალურად შევეცდები მათი პრობლემის გათავისებას, დახმარებას და გვერდით გომას. ჩვენ გავითვალისწინეთ რეკომენდაცია მოსული რეგიონული განვითარების სამინისტროდან, დავნიშნეთ კადრი მრჩეველი გენდერის საკითხებში, რომელიც იმუშავებს ჩვენთან ერთად სხვადასხვა დაგეგმარებაში. ეკა ეცატაძე კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის წევრია. გენდერის მიმართულებით აქტიური მუშაობა სწორედ ქალთა საინფორმაციო ცენტრთან ურთიერთობის შედეგად გადაწყვიტა. კოალიციის დახმარებით გავიცანი ძალიან ბევრი წარმატებული ქალბატონი, ვინც თავი უკვე დაემკვიდრა პოლიტიკაში, მათგან ბევრს სასიკეთოს სწავლობთ, სწავლობთ პროსექტთან ურთიერთობას, სწავლობთ ხალხთან ურთიერთობას და საერთოდ ეს ადამიანები გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა აღნიშნულისა, ის ლიახვის ხეობის ჟურნალისტია და შესაბამისად დევნილ ქალთა პრობლემებს კარგად იცნობს. ის ადამიანები, რომლებიც მის მოღვაწეობას წლების განმავლობაში თვალსადევნებდნენ, ფიქრობენ, რომ აღნიშნული პასუხისგებლობისთვის თავის გართმევა არ გაუჭირდება. ორი წელიწადია, რაც ეკა ჩვენ თანამშრომელია, არის ძალიან აქტიური ადამიანი. ვამჩნევ, რომ წარმატებებს აღწევს, მიზანდასახული ნამდვილად არის. რაც შესამჩნევია და ყველა ძალიან კარგად ამჩნევს. როგორია ეკა ეცატაძის გენდერული ბალანსი ოჯახში იმ ფონზე, როცა ის სამი შვილის დედა, 7 წლის ირაკლის და ტყუპებს, 4 წლის ელენეს და ანას აღზრდასა და მოვალეობაში მშობლები პასუხისგებლობებს თანაბრად ინაწილებენ. ძალიან აქტიურად იწყება ჩემი დილა, იმიტომ რომ მე მყავს სამი პატარა ბავშვი. დილა იწყება იმით, რომ უფროს უშვებს სკოლაში, შემდეგ პატარები მიყავს ბაღში და უკვე შემდეგ მომზადები სამსახურში წამოსასვლელად. თუმცა ოჯახი ძალიან მიწყობს ხელს, განსაკუთრებულად მეუღლე. ბავშვი არ არის მხოლოდ დედის, ბავშვი არის ორივესი, ეს პასუხისმგებლობა ორივეს ერთნაირად ქობს გადანაწილებული და მაქსიმალურად უწყობთ ერთმანეთს ხელს. ყველაზე მეტად მონდომებული ეს. თვითონ აი საქმეში, აი წარმატებისკენ ნაბიჯებს თვითონ დგამს, ყოველთვის რაღაცას ეძებს, ახალს იმას თავს არ იზოგავს, არანაირად. ამას ერთად ბავშვებს შეიძლება თუნდაც. ბავშვებთან ერთადაც შეიძლება, ნუ დაძინების შემდეგაც ბევრჯერ მინახია კომპიუტერთან, ბავშვებს თქვა სტატია ასწრებს ყველაფერს. აი მაგაშიც ყუჩაღია, რომ აი ყველაფერს ასწრებს თითქოს. ეკა ეცატაძის მშობლები ამბობენ, რომ აქტიურობით ის ბავშვობიდანვე გამოირჩეოდა, რაშიც ხელს დედა ამ დრომდე უწყობს. ბავშვებთან დაკავშირებით ხელს უწყობს, რა თქმა უნდა. ხელს უწყობს საინტერესო ადამიანების მოძიებაში, დაკავშირებაში. ეკას უწყობს ხელს და სხვასაც, იმიტომ მინდა ზუსტად აი ეს მინდა, რას თქვი, რომ იყოს ახალგაზრდებში. მე მიხარია, როცა ეს კარგ ახალგაზრდას ვხედავ და სურვილი რო აქვს რაღაცის სწავლისა, რაღაცის გაკეთების. აქტიურ მოღვაწეობას აპირებს ეკა ეცატაძე თანასწორ უფლებიანობის კუთხით. მისი ინფორმაციით ადგილნაცვლ პირებში განსაკუთრებით ქალთა უფლებები ირღვევა. ამასთან ფიქრობს, რომ მისი ამჟამინდელი საქმიანობა მუნიციპალიტეტის მნიშვნელოვან ეფექტს მოახდენს აქ დასაქმებული ქალების და კაცების თანაბრად ჩართულობის თვალსაზრისით გადაწყვეტილებების მიღების პროცესში.